მშენო, ჩემო სანატრელო. გაპრაქტიკულ ცხენისმცემლობა. პოეზიის სამყაროში ყოფნა ძალიან მიყვარს და რაში გამოიხატება მე თვითონ ვწერ ლექსებს, წუთსა მოიცათ იმ წუთში წაგიკიდო. დედა. გაზაფხულზე დედიკოს დაუკრიფეიე. ვინც მიწერს და სტაკანი რა. ჩვენ უნდა დავინახოთ. პოეზიის სამყაროში ყოფნა ძალიან მიყვარს და რაში გამოიხატება მე თვითონ ვწერ ლექსებს, თუმცა მოიცათ ეხლავე წაგიკითხავ. გაზაფხულზე დედიკოს დაუკრიფეიები, მამიკუნას ვუმღერე ლამაზი სიმღერები. ვებინოც კი ყოვე დღე ჩაუტარე კონცერტი, ჩემ საყვარელ დაიებს წაუკითხე ლექსები. ყველა ასე მეძაღის კარგ შვილი გვესვებები. ჩემო დანათელო, ჩემო სანატრელო, ოდესმე გიგი ყოფილა საქართველო, ყოფილა დავით მეფე აღმაშენებელი, ყოფილა ნოკიზრები გასაშფერებლები, ყოფილა მოდრეკილი, ყოფილა ცურტაველი, რასაც მოყოლია შოთა რუსთაველი, ჩემონი ნინო და ჩემო თვალნათელო, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო, ყოფილა ნიკოფსით და ბანდამდე გაჭენებული და გამოჭენებული, ტოებ გაშლილი და აღმოჩინებული, ყოფილა უზღვაშუა აღმოცენებული, ყოფიე საქართველოს ყორია ვარსველი, თამარს უკრეფია სულ ოქროს ვაშლები, მტევრი გვიწადია ისე გვიზადია, რო გამზადებულვართ ახალი ბიზანტიად, მაგრამ უცაბედად მატლი არეულა, ბორბალი უკუბმა დატრიალებულა, ჩვენთვის მონღოლია პირველი სასჯელი, მონღოლს მოყოლია თურქი და სპარსელი, თურქა საქართველო ყორნებს წაუყიათ, სპარსეთს და ოსმალეთს შუადე გაუყვიათ, თვალი ჩაშლილა და ჯაჭვი ჩარღვეულა, იყართო დაკეტილა, გელათი დანგრეულა, ოთხ მეფეს სულ სისხლის ცრემლებით უცრემლიათ, ოთხივეს საბრალო ლექსები უწერიათ, რა დროს ლექსიაო მოუკვდა პატრონი, ღმლით შემოარდნილა ერეკლე ბატონი, ამას მოყოლია ვახტრონგი ვახტრონგი, ჩემო თვალნათელო, ჩემო სანატრელო, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო.